კარგი სახელი სჯობს ძვირფას ნელსაცხებელს, დღე სიკვდილისა გაჩენის დღეს. ტირილში წასვლა სჯობს ლხინში წასვლას, რადგან იქ არის ბოლო კაცისა. ცოცხალმა კაცმა ეს ყურად იღოს. წუხარება სჯობს სიცილს, რადგან სახის დაღვრემისას კეთილია გული. ბრძენთა ფიქრები გლოვის სახლშია, უგუნურთა ფიქრები მხიარულების სახლში. სჯობს ბრძენისგან კიცხვას ისმენდე, ვიდრე ბრიყვისგან ქებადიდებას. რადგან ბრიყვთა სიცილი ქვაბის ქვეშ ფიჩხისტ კაცუნს ჰგავს, ამაოებაა ეს. გაჭირვება ბრძენს გამოაჩენს, ხოლო ქრთა მირყვნის გულს კაცისას. საქმის ბოლო სჯობს მის დასაწყისს, სულგრძელი კაცი სჯობს ამპარტავანს. გულისწყრომად ნუ იჩქარი, რადგან გულის წყრომა უგუნურთა მკერდში ბუდობს. ნუ იტყვი წარსული დროება აწმყოს რად სჯობდაო, რადგან სიბრძნე არ ახლავს ამ კითხვას. კარგია სიბრძნე და დოვლათი, დიდად სარგოა მზის მჭვრეტელთათვის. სიბრძნეც დაიფარავს კაცს და ფულიც დაიფარავს, მაგრამ სიბრძნე უპირატესია, მის მფლობელს აცოცხლებს. შეხედე ღვთის შექმნილს, ვინ გამართავს მისგან გამრუდებულს. კეთილდღეობისას იბედნიერე, ძნელბედობისას ფრთხილად მოიქეც. ესეც და ისიც ღმერთმა შექმნა ერთმანეთის საპირისპიროდ, რათა კაცმა მის უკან ვერაფერი შეიცნოს. ბევრი რომ ვნახე ჩემს ამაო წუთი სოფელში, მართალი იღუპება თავის სიმართლეში, ბოროტეული დღე გრძელობს თავის ბოროტებაში. ნუ იქნები ზედმეტად მართალი და მეტის მეტად ნუ დაბრძენდები, რად გინდა რომ შეძრწუნდე. მეტის მეტად ნუ იბოროტებ, არც გაბრიყვდე, რად გინდა რომ უდროოდ მოკვდე. უმჯობესია ერთიც იყო და მეორეც, არც ერთი უარყო და არც მეორე, რადგან ღვთის მოშიში ყველაფრისგან თავს აღწევს. სიბრძნე ბრძენთათვის ძალაა, ქალაქის 10 მბრძანებელზე აღმატებული. არ იპოვება ქვეყნად მართალი კაცი, რომელიც იქ მოდეს კეთილ საქმეს და არ სცოდავდეს. ყველა სიტყვას, რასაც ამბობენ, ყურს ნუ მიუგდებ, რათა არ გესმოდეს შენი მონა როგორ გაგინებს. რადგან ბევრჯერ გამოგიცდია შენც რომ აგინებდი სხვებს. ყოველივე ეს სიბრძნით გამოიკვლიე. ვთქვი, ბრძენი ვარ მეთქი, მაგრამ სიბრძნე შორსაა ჩემგან. შორია რაც იყო და ღრმა არის. ღრმა ვინ მიაგნებს? გულს ვიდევ, შემეცნო, შემესწავლა, გამომეკვლიე. რა არის სიბრძნე და გონიერება, რათა ვცოდნოდა რომ უმეცრება ბოროტებაა. მივხვდი სიკვდილზე მწარეა დიაცი, მახე და ბადეა მისი გული, ბორკილებია ხელები მისი, ღვთის სათნო გადარჩება, ხოლო ცოდვილი მისგან დატყვევდება. აი რას მივხვდი, თქვა ეკლესიასტემ, თან მიყოლებით უნდა მისდიო, რომ აზრს მიაგნო. კიდევ ამას ეძიებდა გონება ჩემი, მაგრამ ვერ ვპოვე. 1000-დან ერთი მამაკაცი ვპოვე, მაგრამ მათ შორის ვერა ვპოვე ვერც ერთი ქალი. აჰა, ეს ვპოვე მხოლოდ. ღმერთმა წრფელი შექმნა კაცი, ისინი კი ზედმეტ თავს ატეხს მრავლად იჩენენ..